ამერიკის შეერთებული შტატები ჩინური ტელესაკომუნიკაციო კომპანია Huawei-ის ტექნოლოგიურ ბლოკადას წყვეტს. ტრამპმა კომპანიის ტექნოლოგიური პროდუქციის გაყიდვის ნებართვა გასცა. ამის შესახებ თეთრი სახლის ლიდერმა დიდი ოცეულის ქვეყნების სამიტის შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე განაცხადა. თუმცა, როგორც მოგვიანებით თეთრ სახლში განაცხადეს, Huawei-ისთვის სრული ამნისტია არ გამოუცხადებიათ. მათი ცნობით, ამერიკის ვაჭრობის სამინისტრო დროებით აღუდგენს რამდენიმე ლიცენზიას საერთო დანიშნულების პროდუქციის მიწოდების განახლებაზე. Მაგალითად, ცალკეული მიკროპროცესორების მწარმოებელი ამერიკული კომპანიები, რომლებიც უპრობლემოდ ყიდიან საკუთარ პროდუქციას სხვა ქვეყნებში, ამ პროდუქტს ჩინელებსაც მიყიდიან. შეგახსენებთ, რომ ტრამპმა ცოტა ხნის წინ კომპანია Huawei შავ სიაში შეიყვანა და განაცხადა, რომ ის ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოებას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს.